ჩვენი თეატრი კლავ გასტროლებზე მიდის. არის რაღაც განსაკუთრებული მატარებლით მგზავრობაში. აქ დროც გაქვს და განწყობაც. დააკვირდე უფრო მეტს. მატარებელი მიდის. ფიქრობ, როგორ შეგხვდება მაყურებელი. ქალაქი, სადგური. ეს ხომ ერთგვარი ქალაქის სავიზიტო ბარათია. იყურები ფანჯარაში და ამჩნევ თუ როგორ იცვლება გარემო. და თავად მატარებელიც. ეს განსხვავებული ტრანსპორტია. აქ ხომ ყველაფერი ისეა, როგორც თეატრში. მიდულო ბილეთს, ირჩევ ადგილს და მოგზაურობაც იწყება. გზავრები თითქოს მაყურებლები ვართ. გარემო კი სცენა, რომელიც ყველასათვის ერთნაირად იცვლება. თითოეული მგზავრობა ხომ ერთი უწყვეტი ისტორიაა, რომელიც მატარებლის ფანჯრის მიღმა იწერება.